ვინ არიან მაგენი თუ იცით? ვინ არიან? ვინ? ორი საუკუნის წინ გურიელმა ბურგუნდიის ჰერცოგი დიდ ფულში აზარალა. ჰერცოგმა ორი გემი მუშკეტერი გამოუგზავნა მამიას. მუშკეტერები აი გუმბულები რო აქვთ? ო, ო. მოადგნენ შავ ზღვას. ნაპირზე გადმოსულ ფრანგებს ნაკაშიძე დაფდა აბდალი გურულები. ო, აბაწრეს კაი-კაი ნარჩევი ფრანგი მეომრები და ცემატყებით მიუთრია გურიელს. არი ხე გურიელმაც დაუფასა გარჯა და ერთი გემი უფეშკაშა. აუ! დოგი კი არ მომიქლება ნახდა და დედა უტირე. არა, არა, ჯერ არ დაწყებული აქვს თქვენ მასწავლებელო. დაგვითხოვრე რა ნაკაშიძეების. დაგვითხოვრე რა იქნებოდ ხვალო. გადაგითხოვრე. ამას მიდოგიყობით. ბაგრატიონს და ჩოლოყაშვილს უწოუკდა დოგი. გურული ნაკაშიძე მაინც იზავს საქმე. კი, კი. მაცავე თავის საქმეც ეს ეგდვე მოწორო. ისე ჩაკეტავენ რუსებს რომ პირველ საგოლდას არ აღიწევენ. ერთა მორჩა. ე დეისო მაგათი გიმნი. აჯერ ჯერ. აჯერ. ქაქუცა, რომელი ჩოლოყაშვილისა? მატნელი გახალოთ, პროტოკოლი. იოსების ვაჟი. მატნელები, მოცეკვავეები და მეომრები. კარგი ვაჟკაცია, იოსები. ეს გვასახელე ქაქუცა. მეცადი კოტე ბატონო. თქვენ თუ არ ცდები ილიას ნიშული მძაძე? დიახ. დედით ჭავჭავაძე გახლავართ. ქაქუცა, როგორ მოგწონს შემიცხენი? ძელი მხარ.
Selim Khanim şöneri bedauri. O da aget bedaur şenari mxedari moxteba. Ğeydan ekseni şeni. Gimnazielebi xar? Dia, dia. Dia, dia. Savlo. Ki, savlo. Hey, iklamet. იცნობდეთ ჩვენი საუკეთესო ოფიცრები გიორგი მაზნიაშვილი დავით ჭავჭავაძე აღდი მეუმრები არის მეთანხმი ჭერჭმა სამხედრო საქმეს როგორ უყურებთ მატილები ომის სწავლას ვაპირებთ რა ეხლა ყურიდან ჯო რომელიმე პარტიაში ფუდის რომ შეგიგდონ ახლოს არ გაეკარო დაიგეთ არა პარტიაში ფუდი რომ მოდის ევი მეომარი ჭირდება. ჩვენ კი ფიქრობთ, ბატონ ილიას მოვაწონებდით დღეს თავს. რატო არ მოვიდა ხომშვიდობა? ილია შეუძლოდ გახლავს. საგურამოში ბრძანდება. ისე მაინდამაინც არ ჩვენ დავანებეთ წამოსვლა. ამათთან უმრობა არ იქნება. ოხეს რა ვითხები გამოზარდა ჩვენში. რუსულმა სოციალ-დემოკრატიამ. ეგ უფრო იმ სენს აგავს. ანზე რომ აგეკრობა და რო ვეღარ მაიშურებ. სოკოს გოგი იმანჩებს. ამა რა გოგი ვიჩანებს. ილია ძამას არ აქვს. ეგენი ამ აკუცმაცებითა და დანაწევრებით ქვეყანას რომ აშენებენ მე იქ წილს ნუ დავიდები. ზო Dale, optime. Maši pašu šaro. Momzadik matulebo. სიტყვა გასოგილი ხარ და მუნჩი
მაგის დაკაფაცებ თუ არა ეს კაპეკი ახსენი ფასში სიტყვა რა დამწდება უცად მე აფსენტი ბატონო რა მთანე ჭირჭირი ტერორისტული აქტია ჩასატარებელი მერახი რომელიც დაასამუშაო ბომბი და მომზერი დეივის გამახანა სვანაი რა თავი საქმე მოსაწყობი აბა ქითხო არ მოკლავ ვითხა შენ ბიჭო კაცო ხვალი შენ კაცო ხვალი ჩი რა ბიჭო და ჩაუბატო მე არაფერი არ ჩენი ჩენი რამდენი ხავ შენერი ხელცივი თბილისის კინიგზის სახელოსნოში ასე ცხრა ბოლომდე რვენ ტოპი მაგნაირი შიდი ეფენჯი მისვინე აგვისტოს ბოლოს ნაძალადევში ერთი დიდი კაცი მუშათა ბიბლიოთეკის გახსნას აპირებს დიდი კაცი? მერე უტრიოდ რაფერო აბსოლუტურად გაშუდი რაფერდა? მორჩება თუ არა ცერემონია ისე უნდა ყავდეს მომზადებული შენი კაცი ჭამიები როის კაცი ხვებით ჩაქოლონ მაი რაფე აბსოლუტურად გაშუდი სამარე რაფერდა ორი ქვა კეფაში და გათაებულია მაი დიდი კაცია თუ არა უკიდავი კი არა მოკლავ თუ არა პრბოშიანივით მე კაიე მოკეცილი ფულის დასტა ჯიბეში და დურ თავთავს ირანში ირანში? ვაი იცოცხლე აბსოლუტურად რომ მაი კაიე იყოს მაგრამ კაზაკები და ჟანდარმები ჟანდარმები იქარქებიან ამას ფიჭები მოუვიდა ამ კაზაკებს და ისეთ მეკარგად გამოატყობენ თურალმარუსმა თუ დაგიჭირა მართლა უჯიშო იქნები შემართლა ხაზახო ივან ისეთი მაგრამ ნაუბედურობა აიქები ჩაქოლმა იქნება პიტაბი ნეტყუთან ურჩუჩი ებატონ სამარება სამარება კომიტეტმა აი კომიტეტმა გადაწყვიტას კომიტეტმა საზოგადოება და დაინახოს რომ ეს დიდი კაცი მუშებმა ჩააფავეს გეუბნებმა იბატონ იბატონ შენი ძირი მუშე მარა სახეს თუ არ მეტყვი ის და გოუჩეთქო თავი რაფერი უშავ იმ პატეთრებულ ხანაგებ აბა აუზეთება მე რა დაგიჭი შეგიჭირი მე რა ვარც მე არ მეტყვი ახლა ამ სახელს ხო ისეთი იმარხეს შენს გულში თუ არა ემატო ა მოკბუგა შენიწერი ოჯახიან ა მოკბუგა შენიწერი ემატო გამხმა ის ყალი უკან მეწყერი რა შოვი ახლა ყალე უპატრონო აა